მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ვალერი გოლუკაშვილი და თქვენ უკრავთ არს ქართული ამერიკა. მომილოცავს უკვე 2024 ახალი წელი, ასევე შობაც და იმედია რომ ბედნიერებიც იქნებით, წარმატებულებიც იქნებით და თქვენი გეგმებიც ასრულდება. დღეს მინდა ახალი თემით და ახალი ვიდეოთ შემოგიერთეთ, ვინც თვალყურს ადევნებს ჩემს სოციალურ ქსელებს, გეცოდინებათ რომ სულ ახლახან საქართველოში ვიყავი. Დაახლოებით 2 კვირა მომიწია გაჩერება და პრინციპში ესე გრძელვადიანად ბოლო თითქმის 10 წლის მანძილზე არ ყოფილვარ სულ რაღაც სტრაფ-სტრაფად გადარბენე გადმორბენებზე და შემდეგ დაიბადა ესეთი იდეა რომ ამ 10 წლის მანძილზე რახან პირველად ვიყავი ეს მეტნაკლებად გრძელვადიანად რა შეიცვალა იმის მე რაც ქვეყანა დავტოვე კარგისკენ თუ ცუდისკენ და საერთოდ როგორი შტაბი ჭდილება მაქვს ამ ყველაფერზე ამიტომ გადავწყვიტე რომ ამაზე ვიდეო ჩავწერო Ho gaintereset, tu gaintereset, tu qure, tu ar gaintereset, gaushvit. Davizqet mashin. Sanam ushualo temaze gadavalt, minda tavidano gitkhrat, ro es ais subyekturi azri asats ekha me gamoutko, karksas da tsutsats da aseve sigrmiseulat ar chaugrmavdebi saertot temebs ikinan gaundindare, ro me ragats zedapirulat makhe, rogorc turistma ise vimogzavre faktiorat, kho ak ekneba საკმაოდ აპოლიტიკური თემები და იქნება ზედაპირულად ვიზუალურად რა ჩანს და რა არ ჩანს. პირველ რიგში მოდი მეტნაკლებად კარგები დავიწყოთ. რაღა მეტნაკლებად და კარგი დავიწყოთ. პირველ რიგში კარგი ის იყო რომ მოახერხა საქართველოს ჩამოსული, საქართველოში როდესაც ჩამოდირ ყოველთვის ძალიან პოზიტიური ენერგიი, ძალიან გახარებული ვარ ხოლმე. პირველ რიგში იმიტომ რა თქმა უნდა ჩემი 27 წელი ცხოვრების საქართველოში გავატარე. გინდა არ გინდა ყოველთვის რაღაცნაირი სენტიმენტები მაქვს ხომ ამ ქვეყნის მიმართ, ჩვენი ქვეყნის მიმართ, შესაბამისად ეს უკვე ერთი კარგი ეგ არის. მეორე კარგი ის არის, რომ ინფრასტრუქტურულად საკმაოდ შეცვლილი დამხვდა საქართველო, იმასთან შედარებით, ვიდრე მე დავტოვებდი 2014 წელს დავტოვე საქართველო. ინფრასტრუქტურაში რას გულის ხომ? ძირითადად მე ცენტრალურ უბნებში ვიყავი, ცენტრალურ ქუჩებში, შესაბამისად ცენტრალურ ქუჩები საკმაოდ ლამაზად არის მოპირკეთებული. არქიტექტურულად იმის და მიუხედავად რომ ბევრი ძახსო ძალიან ბევრი შენობები არის და კი გადატვირთული შეიძლება იყოს ქალაქი, მაგრამ არქიტექტურულად ძალიან მომწონს თანამედროვე შენობები, მაღალი შენობები, შუში შენობები. ამ შენობებში არის ძალიან ბევრი სავაჭრო ცენტრები. სავაჭრო ცენტრებში არის საკმაოდ დიდი რაოდენობის და ხარისხიანი სერვისი, ბიზნესი, მომსახურება, რაც ძალიან თვალშისაცემია, ნუ ესე პირველად ერთი შეხედვით. შესაბამისად, რომ არ აღმერნიშნა, ეს არ შეიძლებოდა. ძალიან შეცვლილი არის ზოგადად მომსახურების სფერო, როგორც საკვები ობიექტებში, ასევე სავაჭრო ობიექტებში და ასე შემდეგ. ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი ფაქტიურად შოკივით იქიდან გამომდინარე, რომ ბოლოს მე ქვეყანაში ოტოვებდი, როგორც ასეთი მომსახურების სფერო არ ჰქონდა საქართველოში, ძალიან დაბალ დონეზე იყო. ხო, რაი, ძალიან დაბალ დონეზე იყო. ჩემ და გასაკვირად საკმაოდ გაუმჯობესებული დახვდა ეს სფერო და სასიამოვნოც კი იყო ასე ვთქვათ ადამიანებთან ურთიერთობაში შესვლა მომსახურე პერსონალს გულის ხომ ნებისმიერ იმ ობიექტზე ვიყავ. ასევე არის ძალიან გაუმჯობესებული და ძალიან მოსახერხებელი სატრანსპორტო საშუალება. მე მუნიციპალურ ტრანსპორტზე არ ვიძახი, იმიტომ არ მიგზავრია მუნიციპალური ტრანსპორტით, ვიძახი მაგალითად ტაქსის ბიზნესში. პირველ რიგში ის, რომ ქუჩაში აღარ დგავარ და ხელს ესე არ ვიქნევ და აღარ ვიწყებ ვაჭრობას და აი მე და ამდენ ლარად გამიყვან იქ და ასე შემდეგ. ისევე როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში და მე მგონი ყველა განვითარებულ ქვეყანაში აპლიკაციების მეშვეობით შეგიძლია რომ გამოიძახო ტაქსი, საქართველოს უკვე აღარ ჩამოვარდება არაფრით, არაერთი, არამედ რამოდენიმე კომპანია არის. უშუალოდ მე პირადად მე ხა რეკლამაში ჩამეთქვი, მაგრამ ის რა საქმე, Bolt-ს ვიყენებდი, ძალიან ვაყოფილი ვარ ამ მომსახურებით, ძალიან სტრაფათაც მოდიოდნენ ძოლები, მოწესრიგებული მანქანები, მოწესრიგებული კატეგორიასაც ვირჩევდი რა ტიპის მანქანები მინდა და ნუ რა ვიცი, მე პირადად ძალიან მომეწონა. ჩემთვის ასევე ძალიან გასახარი არის ხოლმე ხალხთან ურთიერთობა, რა ძალიან მომწონს, ვინც მაგალითად ჩემი სოციალურ ქსელებიდან, YouTube-დან მიცნობს ამ ადამიანებთან, ხო რა თქმა უნდა, ცალსახად დადებითი ემოციები არის. ვინც არ მიცნობს, ზოგადად მომწონს, რომ ძალიან უშუალო ურთიერთობა, ან უშუალო, ხო რა, ურთიერთობის ჩამოყალიბება შესაძლებელი. ყოველ შემთხვევაში მე პირადად არანაირი დაძაბული კომუნიკაცია არავისთან არ ქონია ჩემს საქართველოში ყოფნისას და შესაბამისად აი ამ კუთხით და ძალიან ესე მეგობრული და ძალიან ადვილი საკომუნიკაციო
არის ერი. Ну იმ ხალხთან ყოველ შემთხვევაში ვისთანაც მე მომიწევ კომუნიკაცია. Იმის გამო რომ მე, ну, ქართული საჭმელი იმ დოზით არ მაქვს შეერთებულ შტატებში, რა დოზითაც შეიძლება რომ საქართველოში მიიღოს ადამიანმა, რა თქმა უნდა, უმეტეს შემთხვევაში, როდესაც საშუალება მქონდა და ქართულ სამზარეულოს ვეახლებოდი, ძალიან მაბედნიერებდა. ეს რამდენად გაუმჯობესება არის ეს წინას უბრალოდ რა მომეწონა. უდიდესი ნახტომი არის პლიუსისკენ, ანუ განვითარებისკენ ფიტნეს ინდუსტრიაში. Მე რო ტოვებდი ქვეყანას, ალბათ ერთი ფიტნეს კომპანია იყო, როგორც მახსოვს, ხო? მეტი არც მეგულება. Და ამჯერად რო ჩავედი, სულო და გულო ნაირნაირი კომპანიები სხვადასხვა ტერიტორიაზე, სხვადასხვა მიმართულებით და რა თქმა უნდა სპორტისტვის და ჯანმრთელი ცხოვრებისთვის ძალიან ძალიან განვითარება არის და შესაბამისად უდიდესი პლუსი. ჩეკმარკი დავსვათ მაგასაც. განვითარებული არის საბანკო ბარათების გამოყენების საშუალება. მე სანამ დავტოვდი ქვეყანას, ბარათები კი ქონდა, მაგრამ ძალიან ბევრგან ამ ბარათის გამოყენების საშუალება ჯერ არ იყო და ამჯერად სადაც გინდა მიხვიდე ლამის სემიჩკის გამყიდველსაც უკვე ტერმინალი უდგა, შესაბამისად ძალიან მოსახერხებელია, განსაკუთრებით ისეთი ადამიანებისთვის, ვინც არ ცხოვრობს საქართველოში და შეიძლება ქეში ესე ყოველთვის არ ქონდეს ჯიბეზე და ბარათის გასმით შესაძლებელი არის ამ ყველაფრის გაკეთება, მრავალფეროვნება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური შესაძლებლობები თუ აქვს ადამიანს, მრავალფეროვან არჩევანის წინაშე დგები და ძალიან სასიამოვნოა ესეც, რა თქმა უნდა. რასაც თვალს ვერ ავარიდებდი, აჭარაში მოვხდი, ბათუმში ძალიან დიდი ხანი არ ვარ ნაყოფი, რაც ეს შენებლობა და ეს განაშენიანება დაიწყო, ჩემთვის იყო რაღაცნაირად სხვა სამყაროში მოხვედრა, რაღაც მინი მაიამიში მეგონა თავი. დაუნთაუნი მაღალი შენობები, საკმაოდ კაი სასტუმროში მომიწია ყოფნა და რაღაც უმაღლესი დონის მომსახურება, მომღიმარი სახეები, რა ვიცი, ხარისხი იყო უმაღლესი, ძალიან უმაღლესი ხედიც. საუკეთესო ზოგადად იმ რესტორნებში და ბარებში, სადაც მომიწია, ძალიან ცოტა, ორი დღით ვიყავ, მაგრამ სადაც მომიწია შესვლა, მართლა ძალიან კაი შთაბეჭდილება. დამჭა ზამთარი იყო შესაბამისად, ყველა იძახისო ზაფხულში, სხვა სურათი არისო, მაგრამ მე რასაც შევხვდი, რა თქმა უნდა, ეს არის და ეს. მოკლედ, ძალიან შორს აღარ წავიდეთ, მოდი ახლა გადავიდეთ შედარებით უარ ყოფებს რაღაცეებზე, რაც თვალში მოსახოდრია. თბილისის ცენტრალურ უბნებში ჰაერის ხარისხი საშინელებაზე საშინელება, განსაკუთრებით როდესაც ადამიანი უკვე გადაჩოულია. პირველ გამოდიმე დღე, როდესაც თბილისის ქუჩებში დავდიოდი, რა ვიცი, ცხვირი მეწვებოდა, ფილტვები მტკიოდა და თავით შესაბამისად ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი, ესე რომ თქვა, არ შემიძლია ამაზე რომ პირველი კომენტარი არ გამაკეთე. მეორე, ალბათ არ გაიკვირდებათ საცობები, განსაკუთრებით საღამო საათებში, პიკის საათებში. მოკლედ, რაღაცას თუ დავგეგმავდი, ფაქტიურად დიდი შანსია რომ გამაზული იყო იმის გამო რომ გადაადგილების საშუალება არ ყოფილა. ძალიან ხშირ შემთხვევაში მანქანიდან გადმოსულა, ტაქსიდან გადმოსულა, ფეხით გამიგრძელებია გზა, უფრო გაცილების სწრაფად მომიწევდა დანიშნულების ადგილზე მისვლა, ვიდრე მანქანით. შესაბამისად ეს ძალიან დიდი უარყოფითი მხარე არის. რეგიონებში, რამოდენიმე რეგიონში მომიწია საქართველოში ყოფნა და ფაქტიურად რეგიონებში სიცოცხლე მკვდარი, არაფერი არ ხდება, განვითარება მეიქვერ ნახე კი არა და ხალხი ძალიან არც თუ ისე ბედნიერია, რაც ძალიან ცუდია და შესაბამისად მინუსი ითვლება. ასევე ძალიან არ მომეწონა და არც აქამდე მომწონდა ხოლმე და არ შეცვლილა ეს რომელიმე პროდუქტს, როგორც კიდე განვითარებულ მაღაზიაში იყო რომელიმე პროდუქტს რო ყიდულობ, აქ საკვე პროდუქცია არ მაქვს ალბათ, ნებისმიერ სხვაზე უკან დაბრუნების არარსებობის პოლისია, საშინელება. მაგალითად, აი ორი წამის ნაკიდი რო გქონდეს, მაგალითად ქუდი და რაღაცა მიზეზ გამო რო დააბრუნო, აღარ დაიბრუნებენ, შევესწარი მაგალითად ესეთ სცენას აფთიაქში, არ დავასახელებ იმ ადამიანს, მეტნაკლებად ცნობილი ადამიანი არის, უბრალოდ მომიწია რომ რაღაცას ვყიდულობდი, უბრალოდ ჯერ ვეძებდი სანამ ვიყიდიდი აფთიაქში და თერმომეტრი ჩემოვიდა ეს ადამიანი, ფაქტიურად დაზიანებული იყო თერმომეტრი და ეუბნებოდა რომ აი ახლა ხანს წავიღე, გავხსენი, გავამზადე, ეს ვერცხლის წყლის სტილის თერმომეტრი იყო, დავაქნიე, შევხედე რომ გაწყვეტილი იყო ეს ვერცხლის წყალი, შესაბამისად არ ზომ.
და გამყიდველები უმკიცენ რა ვიცი ჩვენ რა ვიცით იქნებ შენ გააფუჭე ის ეს მოკლედ ესე იგი რაღაცა 6 ლარი კიდე თუ რაღაც ნუ აქ ფასეც არა საუბარი ძალიან ძალიან ცუდი ტონი არის რომ განსაკუთრებით ესეთ განვითარებულ წამყვან კომპანიებში ბიზნესებში და ერთ-ერთი აფთიაქი რომელიც იყო საკმაოდ ძველი და მოყოლებული საკმაოდ დიდი აფთიაქია აი 6 ლარიან გაფუჭებულ თერმომედზეც კი პრობლემას ქნიდა და ის გოგო გამყიდველი ძახდა რომ ახალი უნდა შეეძინა ადამიანს. მაგარი მოდი პირდაპირ ძახ მაგარი ფარჩაკობა ესეთი რაღაცა იგივე ხდება ნებისმიერ სავაჭრო ცენტრებში, სავაჭრო ცენტრებში მაგალითად ლეგო საყიდლად რომ შევედი დიდი ასობით ეცერა რომ გაყიდული პროდუქტი უკან არ მიიღება. აი რატო არ უნდა მიიღოს რაღაცა მიზეზი თუ არსებობს ამისი ხო? Ну, რაღაცნაირად ჩამოყალიბდეს თუ ჩვენ გვინდა ბიზნესის განვითარება და მომხმარებლისთვისაც რაღაცა უფლებების ქონა, ну, უკან ჩაბარების რაღაცა წესები უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, შეიძლება რომ დარეგულირდეს ეს წესები, მაგრამ ну, უნდა არსებობდეს. აი ისე რომ ესე უბრალოდ აი ესე ბრმა თუ აღარ მიიღება, ну, რაღვი არ მიიღება, იქნებ რა ხდება. ეს რა ვიცი, ძალიან ჩემთვის გადაჩოულობარ ესეთ რაღაცას. აქედან გამომდინარე ძალიან თვალში და ყურში მოსახვედრი იყო უარყოფითად. სიბანძა. ნაგავი. განსაკუთრებით რეგიონებში, ესე იგი, რომ მომიწია მანქანის სიარული, გზის პირად, სადაც გავჭერეთ, ეს იქნებოდა ბენზინგასამართ სადგური, ეს იქნებოდა უბრალოდ რაღაცა სურათის გადასაღება და ნებისმიერ ესე იგი, გზაზე ჩაყოლებული, სადაც ლამაზი ბუნება, სადაც არ ვიცი, ზამთარშიც კი რომ სიმწვანე არის და ესე თამდევი არის ნაგავი, სავსე ნაგვით. აი უბრალოდ მე მეგონა რომ რაღაცნაირად იმის მე სანამ დავტოვებდი ქვეყანას და ჯერ ეს დიდი პრობლემა იყო მე მეგონა რომ საზოგადოება რაღაცა გაიზარდა ამ ხრივ ჩამოყალიბდა და რა ვიცი ჩამოყალიბდა კი არა ნაბუთ არის სავსე ყველაფერი საშინელება საშინელება რა ვიცი ხა რატო უნდა მოწოდეს ადამიანს იქ ბოდიში და ჯვავდეს სადაც თვითონ ცხოვრობს ჭამს და სვავს მე ვერ ხვდები რა გაქვთ პასუხი მითხარით რა და ძალიან არასასიამოვნო ფაქტია. ასევე რა თქმა უნდა თვალში მოსახვედრი არის ძალიან ბევრი გაჭრებული ადამიანი, ვინც მაგათად ქუჩაში გადის და მათხოვრების სახით ცდილობს ორი კაპიკი იშოვოს. Ну ეს რაღაც დონეზე ასახავს ქვეყნის ეკონომიკის ეკონომიკურ მდგომარეობას ადამიანების გასაჭირს. Ну, უბრალოდ ეს თვალში მოხდებოდა თორე ისეთი არაფერი. ასევე ძალიან თვალში მოხდა რაც სიკეთეებში ჩამოთვალე მოპირკეთებული ინფრასტრუქტურა, მაგალითად აი ვაჟაზე, პეკინზე და კიდე რაღაც ესე ცენტრალურ უბნებში, სადაც აი ლამაზი შენობები არის, თქვა გალამაზებული შენობები არის, გზის საფარი ლამაზად რაღაც დაყოფილი ყველაფერი და არის მაგალითად ფეხის ფეხმავალი, ანუ ესე თქვა ბურდიურის აკეთ მხარე და გზის მხარე შუაში გამყოფები რო არის, ხეები რო ჩარგობილი, ამ ხეების გარშემო ტალახი და რაღაცა ხრეშიც არ არის. ტალახი, არაფერი. აი თითქოს აი რაღაცა გაკეთებულია და ბოლომდე არ ამთავრებულია, რაღაცა იქ ხელონური ბალახი მაინც რო იყოს აფარმე მესმის ზამთარში შეიძლება ბალახი არისდებოდეს, თუმცა არის ესეთი ჯიში რომ ზამთარში იზრდება და თუ არისდება ყოველ შემთხვევაში არც ნადგურდება და არც ყვითლდება, მაგრამ რაღაცნაირი თვალში მოსახვედრი, განსაკუთრებით წვიმი წვიმიანა მომენტში რომ მოხდები, აი როცა შეიძლება რომ აი რაღაც რაღაცა გაკოპწიავებული არის ქუჩა და აი რაღაცა ვაკლია რა და ეს არის ტალახიანი ვიზუალურად გამყოფები, სისულე. ხო ვითომ დეტალი მაქვს, ჩვენ ხო შევთავაზეთ მე რაც თავ თვალში ძალიან ბევრი ვიარე ფეხით თბილისში და აქედან გამომდინარე ხშირად ხდებოდა ტალახიანი და ასევე აყრილ დაყრილი ბორდიურები არა, აი ფეხიც მავალი, ფეხმავალი ბილიკები ესე ვთქვა რა. განსაკუთრებით როდესაც ცენტრალურ ქუჩას გადაუხვევთ და საცხოვრებელ ადგილებში შევდივართ, ნუ მინგრეული. ასევე არაფერი შეცვლა. ძალიან ბევრი რაღაცა ნეგატივიც არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ აქამდეც ეგრე იყო, არაფერი შეცვლა. მაგალითად საცხოვრებელ კორპუსებში რო შედიხარ და ეგრეთ წოდებულ პადიეზდებში ისევ სიბინძურე, ისევ მინგრეულ-მონგრეული, ისევ რაღაცა, რა ვიცი, ჭუჭყი და ლიფტები კიდე. ლიფტები თითქოს რაღაცნაირად აღდგენილი არის, რეაბილიტირებულია, მაგრამ მაინც ბრახ, ბრუხ, ბრიხ, ბრახ და რაღაცა და შიგნით სუნი, რაღაცნაირი სიბინძურე ისევ და რაღაცა ისე შეთაბეჭდა რომ შეგვარო ჯერ კიდევ არ მივიდა ერი იქამდე რომ, რა ვიცი, შენიცაა რა, მარტო ის კი არა რომ სახლიდან გამოხვალდა შიო.
შენი არა, შენ ხო სარგებლობ რა, შენი შულები სარგებლობენ და შენი მეგობრები შენ ნაცავ. მოკლედ, ამაზე სიღრმისეულში აღარ წავალ, თლიანობაში, თლიანობაში. რა თქმა უნდა, პროგრესი შეინიშნება, ყველაფრის და მიუხედავად, კიდევ ვიძახი აპოლიტიკური უნდა იყოს ეს ვიდეო და არც მიფიქრია რომ პოლიტიკა საერთოდ. ყველაფრის და პლუსების და მინუსების მიუხედავად, ძალიან კარგად ვიცით ყველამ რა ზოსაუბრობთ. Ну, прогресс, я так понимаю, что ещё надо. А цели цачту прогресс я შეიძლება და მაშინ საერთოდ ცუდად გექნებოდა საქმე. Прогресси არის, მე პირადად ძალიან ткай дро გავატარე, ძალიან პოზიტიურად და ძალიან ესე და დადებითად დამუხტული დაუგუნდი საქართველოსთან და აი ესეთი რომ ერთი სულიმა კიდე როდის მომიწეს საქართველოს ჩამოსვლა, ისე ისეთი პოზიტივი მივიღო და დავიმუხტო ხალხისგან და წარმატებას რა თქმა უნდა უსურვებ ჩვენ სამშობლოს და შემდეგში რომ ჩამოვალ, აი იმედია რომ სასიამოვნო შოქში ვიქნები, ისეთი ნახტომი იქნება იმასთან შედარებით, რაც მაგალითად ამ ჩასვლაზე ვნახე. ყველას გისურვებთ ისე და ისე წარმატებას და ჩვენს ქვეყანასაც როგორც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, შემდეგში ვინ იცოდა უკვე იმედია რომ ძალიან არ გაიწელებ, ანუ ისე მალე მოხდება რომ შემდეგ ჩამოსვლაზე უკვე ევროკავშირში მომიწიოს ჩამოსვლა ზონაში. ჰა? ჰა? იქნება ენამაც მიყვოს. აბა კარგად წავით და შევხვდებით მალე ახალი ვიდეოები და ახალი თემები. პროდიუსერი